This one is also to give you another vision of access control. Soviet technology with that was with Russian. This one. Ეს ხო საბადოს ნომერი აზიის განვითარების ბანკიდან, ვიცე-პრეზიდენტი, რომელთან ერთადაც მოვინახულეთ სამუშაოები, რომელიც ხო ფაქტურად დასრულებული არის მეტროსადგურ უნივერსიტეტში, ასევე ვანახეთ ის განახლებული ტექნოლოგიური მხარის სადგურის, რომელიც შესაძლებლობას მისცემს უსაფრთხო ექსპლუატაციაში მივიღოთ ახალი სადგური, გუთხარით როდის დაიწყებს ექსპლუატაციას მეტრო, რომელიც მოსალოდნელი არის ოქტომბრის დასაწყისთვის, ვინაიდან ექსპლუატაციაში მიღების ფორმალურ მხარეებზე დაწყებულ გოქ მუშაობა. როგორც სტუდენტი ვთქვი, რომ მეტროსადგური უნივერსიტეტი შექმნა ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი სიახლე იყო იქიდან გამომდინარე, რომ სტუდენტები გარდა იმ სტუდენტების, რომელსაც უშუალოდ მაღლი კორპუსებში უწევთ სწავლა განათლების მიღება, სხვა სტუდენტებსაც შეადგენს სტუმრობა ბიბლიოთეკის შენობის, რადგან გამოცდებს უშუალოდ იქ ვაბარებთ.